მზადვარ ნებისმიერ ინვესტორს გადავუხადო იმდენი მადლობა რამდენ ადამიანსაც დაასაქმებს ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა თბილისში ვაზისუბნის ტერიტორიაზე ახალი უბნის მშენებლობის დაწყების პრეზენტაციაზე განაცხადა. მერაბიშვილმა პროექტის ავტორებს მადლობა გადაუხადა და აღნიშნა რომ პროექტში 3000 ადამიანია დასაქმებული, რაც უმუშევრობის პრობლემის მოგვარებას მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. პრემიერმა დასაქმებულთა შორის ყველაზე ახალგაზრდა და ყველაზე ასაკობანი ტრიბუნასთან მიიღმოდა მადლობა გადაუხადა. მისი თქმით მთავრობა ყველაფერს გააკეთებს რათა ქვეყანაში გაჭირვება, სიღარიბე და უმუშევრობა ყოველდღიურად შემცირდეს. ამ შენელობაში დასაქმებულია 16 წლის და 68 წლის მამაკაცები, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანაა რომ მივცეთ საშუალება არა მარტო ახალგაზრდებს, არამედ საშუალო და უკვე ხაში შესულ ადამიანებს ქონდეთ საქმე, ქონდეთ დასაქმებულები იყვნენ, შევიტანონ საკუთარი შემოსავლი საკუთარ ოჯახში, რათა საქართველოში აღარ იყოს უმუშევრობა, რათა საქართველოში აღარ იყოს არცერთი გაჭირვებული ოჯახი.